Samo ću pozvati. Ავდებაიქ სადაც ეცხება მეორე ადგილი ფრანგულთან დაკავშირებით ჯობია ერთთან დაახლოებები სამინისტროსთან ჩვენ ძალიან ერთობლივი პარტნიორული ურთიერთობები გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ სკოლებში ბავშვები იღებენ არა მარტო ზოგადად განათლებას, არამედ სწავლობენ თავის უფლებებს, სწავლობენ თავის მოვალეობებს. ყველას კარგად უნდა ახსოვდეს, რომ თავის უფლებას, უფლებებს მოყვება, პასუხისმგებლობა და მოყვება მოვალეობები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები ამას სწავლობენ სკოლაში, იმიტომ რომ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. კულტურული მენტალიტეტი, კულტურული მენტალიტეტი ჩვენ სკოლებში არ სულ ეს არ დაბრუნდება. არ დაბრუნდება ეს საშინელი დრო, რომელიც ბევრ ჩვენთანაც გვარ გავლენილი და მერთან დაგვითხაროს, რომ ბავშვებს მოუწოდოს სწავლა ესეთ დროს. ეს არასოდეს არ დაბრუნდება ჩვენ სკოლაში, მაგრამ ამისთვის სახელმწიფო ბევრს აკეთებს, ამავდროულად ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი სამოქალაქო განათლების კუთხე და როდესაც მე მხედავ ამ ბავშვებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან სწორედ იღებენ ამ ინფორმაციას და არასოდეს მათი მენტალიტეტიდან გამომდინარე ის დრო არასოდეს არ დაბრუნდება ჩვენ ქვეყანაში. წიგნი ყველასთვის კარგია, მე თვითონ დიდი ინტერესით წავიკითხე, ნამდვილად საინტერესოა. ყველანაირი უფლებამოვალეობები განსაზღვრულია მასში, რომელიც აქვს მოზარდს, რომელიც შეიძლება დაეკისროს და უშუალოდ გარკვეული მცირე დანაშაულის ჩადენის შემდეგაც. ის არის გასი პროექტების სამოქალაქო თვითშეგნების გაზრდას ნამდვილად უწყობს ხელს განსაკუთრებულ სკოლებში, რომელიც ასე თქვა ჩვენი ამგვარი წერტილი ახალი თაობის გაზრდა მოგხსენებად. ასე რომ დანაშაულის პრევენცია, რასაკვირველია, პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებულია სწორედ გასის სახის პროექტებთან.